გუშინ გალერეა სფუმატოში მხატვარ ირინა ხორავას პერსონალური გამოფენა გაიხსნა. გამოფენა გაყიდვაზე, რომელიც 4 დღეს გასტანს, ფერადოვნებითა და ფაქტურით გამორჩეული 12 პარტო და 50-მდე აქსესუარია წარმოდგენილი. ბეწვით გაფორმებული გიპიურის და შიფონის პალტოები სულ 20 გრამს იწონის, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მაგრამ ისეთი მასალით არის დამუშავებული, რომ სითბოს ინარჩუნებს. ფერები კონტრასტულია, პასტელური წითელი და შავი აბნისფერი, ღია, ცისფერი და ვარდისფერი, შავის და თეთრი სხვადასხვა კომბინაცია. ძვირფასი და ნახევრაძვირფასი ქვებისგან დამზადებული აქსესუარები კი ფერთა ორიგინალური შეხამებით გამოირჩევა. გამოფენა მნახველს გაოცების და სიახლის შეგრძნებას უტოვებს. ექსპოზიციის ნიმუშების ნახვა კი 4 თვის მან. ეს პალტო ლაბადები შეკერილია თხელი საზაფხულო ნაჭრისგან, შიგნით ცინტაპონია დადებული და ბეწვია გაკეთებული. ანუ აბსოლუტურად ნორმალურად შეიძლება, აი მე თვითონ მაცვია ახლა დღეს პალტოთ იხმაროთ ზამთარში. სამკაულები ზოგი ძვირფასი ხა ბრილიანტი და იმით არ არის, მაგრამ ნახევრაძვირფასი ქვებით არის, აგატებით არის, არის ვულკანის ქვებით. ნამუშევრები არის საკმაოდ სერიოზული. ამ ნამუშევრებს ის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აკეთებდა. ეს არ არის უბრალო ბიჟუტერია, საკმაოდ საინტერესო ქვებით არის ეს გაკეთებული. მისი სტილი ესეთი განსაკუთრებული არ არსებობს, ის როგორც კლასიკური და ასევე ავანგარდული, და დააკვირდებით პალიტოებს, რამდენად ავანგარდული პალიტოებია.